სრულიად შემთხვევით, პრაქტიკულად შემთხვევით შევიკრიბეთ ოთხი ერთნაირად მოაზროვნე ადამიანი, ვიქირავეთ ოფისი $100, მოვიტანეთ სახლებიდან საკუთარი კომპიუტერები და დავიწყეთ სწავლა და პარალელურად სხვადასხვა ტიპის საიტების კეთება. Რაც შეეხება პროექტ My Video, ის შექმნილით 2006 წელს. Idea იმ მომენტისთვის უნიკალური არ ყოფილა, თუმცა 2008 წელს ჩვენს მიერ დამატებული live streaming-ის სერვისი უკან გადახვევის ფუნქციით იმ მომენტისთვის მსოფლიო მასშტაბითაც კი უნიკალური აღმოჩნდა. ეს იყო აუთვისებელი და ჩვენი აზრით უსაზღვრო შესაძლებლობების სფერო. Გარდა ამისა, სფეროში მოღვაწეობა საჭიროდებოდა დიდი ფინანსური რესურსები, საკმარისი იყო მხოლოდ ინვესტიცია საკუთარი თავის განვითარებაში. ეს იყო კარგი მომენტი, როდესაც ქართული ინტერნეტ ვიდეო პორტალი არ არსებობდა და ცადეთ, გავაკეთეთ, გამოგვივიდა და შესაბამისად მომავალში მუდმივი განვითარების და მუდმივი დახვეწის ხარჯზე ვინარჩუნებთ ლიდერის პოზიციას ქართულ ინტერნეტ რეიტინგში.